არა, მისიე რასამბობ. ჩემი ცილინდრი სად არის? თქვენ ცილინდრიც აქ იყო, მისიე ბონაპარტ. საწაიღო ჩემი ცილინდრი. რა გიქნიათ ეს? რა არის ეს? რა, ეხლა ეს უნდა დავიფარო? გიყდებათ მისიე. როგორია? კარგია. კლას საქმეს ხომ არ მივხედოთ. საქმეს მივხედოთ. სანამ ჩვენ საბრძოლო გეგმას გადავხედავდეთ, ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან. დიახ, მისიე. მანიკური ხომ არა გაქვთ? მისიე ბონაპარტ, რა გინდათ მანიკური? არა, უბრალოდ კალგოტკას თვალი წაუვიდა და მინდოდა. სამწუხაროდ არა მაქვს მისიე, მაგრამ მეც მაქვს თქვენთან ერთი ესეთი თხოვნა. გისმენთ. აი ამ წუთებში ჩემი ცოლი მშობიარობს და გადავწყვიტეთ ჩვენს შვილს თქვენ საპატივცემულოდ ნაპოლეონი დავარქვათ. თუ თქვენ რა თქმა უნდა. დიდებულია. და იმშობიარა უკვე? ერთი წუთით. ალო? ხო? იმშობიარა უკვე იმშობიარა. რა კარგია. მომილოცავს. და გოგოა ბიჭი? ერთი წუთით გოგოა თუ ბიჭი? რა გითხეს? გოგოა ბიჭი? რომელია? გოგოა თუ ბიჭი? ნამცხვარი შეგვეძინა მისიე. ნამცხვარი. ჩვენი რაც ჭირს მე მგონი. ნაპოლეონი. რა თქმა უნდა, მისიე ბონაპარტ. გამომიცხეთ მე. გადავხედოთ საბრძოლო გეგმას. დიახ. ეს რა ნიშანია აქ? ეს ნიშნავს რომ ეს ტერიტორია ჩვენს მიერ უკვე დაპყრობილია. შესანიშნავია. დიახ. აქეთ წამოვიდეთ ჩრდილოეთისკენ. აი ეს რა ნიშანია აგერ? ესეც იგივე ნიშანია მისიე ბონაპარტ. იგივე ნიშანია. და აი ეს შავი ის რა არის? ეს ნიშანი არ არის მისიე, ეს უბრალოდ გუშინ ყავა რომ დაგეღვარათ ის ლაქაა და ჯერ ვერ ამოვაშორეთ მე რაღაცა. ეს ლაქაა. პირდებიან. ანუ თითქმის ყველაფერი დავიფყარით. დიახ. კი, მაგრამ პრუსიას რატო არ ვიფყრობთ? მისიე ბონაპარტ, პრუსიას თავს თუ დავანებებთ, კარგი იქნება. ჩემი ძმაკაცის შეყვარებულის ქვეყანაა და შენ ძმაკაცებმა ხო წაიღეს ტვინი კაცი? მადლობთ მისიე. მაშინ რა ვქნათ? დავიფყროთ რუსეთი. რას ველოდებით? რას ამბობთ მისიე ბონაპარტ, რუსეთი თვით ჰიტლერმაც ვერ დაიპყრო. ჰიტლერმაც კი. კი, მაგრამ ჰიტლერი ვინ არის? მისიე ბონაპარტ, ჰიტლერი ვინ არის კი არა, ვინ იქნება? შესანიშნავია. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ რუსები ზედმეტ თავხედობასაც კი ჩადიან და ტანმოკლე ფაშად მოგიხსენიებენ. ტანმოკლე ფაშად. ტანმოკლე იყო ასლან აბაშიძეც, მაგრამ ხალხანზარებდა იყო. მისიე ბონაპარტ, ასლან აბაშიძე ვინ არის? ვინ არის კი არა, ვინ იქნება? გაიგეთ? გასაგებია. ხო, ესე იგი გადავდივართ რუსეთის დასაპყრობად. ძალიან კარგი. იცით რა არის, მისიე ბონაპარტ, რუსეთის დასაპყრობად გადავდივართ, მაგრამ ერთი პრობლემაა, მე ხომ რუსული არ ვიცი, მისიე. საერთოდ რუსული რა გინდა? მისიე ბონაპარტ, რისთვის მივდივართ რუსეთში, მარტო საომრად ხომ არა, იქ რაღაც ქალები, დისკოტეკა, რამე, ტუდა-სუდა, აი ეს ტუდა-სუდა ვიცი. ტუდა-სუდა. კარგი ხარ, მარშალო, კარგი ხარ. არა უშავს, მაგდენი რუსული კი ვიცი. იქნებ გამიზიაროთ ცოტა მისიე, ხომ იცით მოკლედ ჩემი. შევდივართ შეტევაზე და ვეუნებით. დევოჩკა, იდი სუდა. Иди ко мне, девочка, иди ко мне. Пойдем ко мне в номер.
ვიპინ ფრანცუსკი ვინო და მე იპყრობ. იპყრობ, არ არის პრობლემა. მე იპყრობ ჩვეულებრივად. არ არის ეგ ჩვენთვის ისეთი. მოკლედ, შეხედეთ ეხლა საბრძოლო გეგმას. უტევთ რუსეთს, მუსიე. უტევთ რუსეთს. აი აქ დგას კუტუზოვი. დიახ, აი აქ. აი აქ დგას კუტუზოვი. ანუ ჩვენ არანაირი სხვანაირი გზა არ გვაქვს რომ შეუტიოთ, ანუ იძულებულები ვართ რომ შეუტიოთ კუტუზოვს. შეუტიოთ აი ამ მხარეს ზუსტად. მინდა გითხრათ რომ მხოლოდ ორი არჩევანი გვაქვს მისიე. პირდაპირ გზა მოჭრილი გვაქვს. უნდა შეუტიოთ ან მარცხნიდან, ან მარჯვნიდან. და რას მეკითხებით რომ დიახ, მაინტერესებს საიდან შეუტიოთ? კუტუზოვს რომელი თვალი აკლია? კუტუზოვს მარცხენა თვალი აკლია მისიე. მაშინ შეუტევთ მარცხნიდან. და რატომ? ეს იმ პონჩი რომ მარცხნიდან რახან არა აქვს, ვერ ხედავს? ერეკლე მეფეს მეზარბაზნეები აღარ აყავს. ვინ არის ეს კაცი? უკაცრავად რა გინდათ თქვენ აქ საიდან მოხვდით? უკაცა სხვა კინოში მოხდიეთ რა. რა კინოა ეს? გაიცა, კინო რა არის? კინო რა არის კი არა, რა იქნება? რა იქნება? საინტერესო ხმაწვილი იყო მუსიე საქმეს მიხედავ. გაუგებარია. ესე იგი, ბრძოლის წინ საბრძოლო სულისკვეთების ასამაღლებლად დიახ მუსიე. აუცილებელია ჯარისკაცებს გავაყოლოთ მედოლე. დიახ, რათა მან აამაღლოს მათი საბრძოლო სულისკვეთება. მართალია. დიახ. სად არის მედოლე? მუსიე, ჩვენი მედოლე არ გახლავთ, იგი კარდინალის გასვენებაშია წასული უკრავს. და საღამომდე ვერ მოვა. სამწუხაროა. მაშინ არა უშავს. ჯარისკაცებს უთხარი, გადაეცი, რომ ბრძოლაზე ბრძოლაში ნორმალურად ჩაიცვან. გაიგეთ? დიახ, მუსიე, ჩვენ ამას არ ჩაიცვან იქ ზიდანის მაიკა, ტრეზეგე, ანრი რაღაცა იქ არ მინდა მე ახლა. ხო, ნორმალურად გაპარსული, გაკრიალებული, გაელასტიკებული. მუსიე ბონაპარტ, ფოსტა მოვიდა, მობრძანდით. ფოსტა მობრძანდით. Monsieur Bonaparte, Julius Romain, je mettrai entre le foie. მოიტეხენა კაცო. ილაპარაკე ნორმალურად ფრანგულად. აი, წერილი არის კუტუზოვმა, აგერ გამოგეგზავნათ. კუტუზოვმა. წამიკითხე სათვალე არა მაქვს. უსმინეთ მისიე. კრემლის კედელი ხომ ჯობია ეიფელს. ეს ხომ კარგად იცით ბონაპარტ. კრემლის კედელი რომ ჯობია ეიფელს, ეს ხომ კარგად იცით ბონაპარტ. ხედავ რამდენს ბედავს. საპასუხო წერილი დაწერეთ. წერ. უკრიდან შეუბერე, კაცო. დიახ, ბატონო კუტუზოვო. ბატონოთი ბატონები ყავთ იქით. ბატონო კუტუზოვო. ჩვენ ფრანგები გადმოვდივართ შეტევაზე და გირჩევნიათ რომ დაგვნებდეთ. დაგვნებდეთ. პოსტსკრიპტუმ მიაწერე ქვევი. და ამაღამ თვალის ჩადება არ დაგავიწყდეთ ჭიქაში. გაიგე უცხარი დაგვრე. ისა, ხო, თეატრიდან დარეკეს. რომ ფორმები მოიტანონ დროზეო. ფოტოიგას დაბრუნებანი და იმას. მაგათ მათ გაახურეს ახლა ფული და დაუმატე კიდე. Monsieur Bonaparte, შვიდობით. წავიდა მუსიე. წავიდა. ვერ ვიტან დამშვიდობებებს ვერ ვიტან. გული მიჩქარდება ხოლმე. ხო. ესე იგი გადავიდეთ შეტევაზე, რა ვქნათ ახლა კუტუზოვი რაღაცა იცით რა მაინტერესებს მუსიე ბონაპარტი? თქვათ და რუსეთთან ომში დამარცხდით. მერე? აი მერე რა საპირებთ?
რას ვაპირებ? სავალ სადმე კუნძულზე დასასვენებლად რა უნდა ვქნა ბას? რა, აბა. მაგრამ მე პირობას გაძლევთ, რომ ჩვენ ომს არ წავაგებთ. დარწმუნებული ხართ მისიე? ფაიზაღია. ალო? ჭყიპო. ხო, ეხლა რა ხდება? საფრანგეთი რუსეთის ერთიანი აი. საფრანგეთის მოგება დაწერე და დადე ყველაფერი რაც გვაქვს. ჰანდიკაპით აიღოს ვთქარ. ჰანდიკაპითო. დარწმუნებულიაო? არ გაასხავს. კი, ფაიზაღიაო. კარგი, ჰანდიკაპი მაინც არ გინდა ისე ერთიანი დადე. კარგი. დადო? ალბათ რა ვიცი, მაგას. მოკლედ, მე ვერ ვენდო. მისმინეთ მარშალო. შეტევაზე გადასასვლელად აუცილებელია ჯარისკაცებს ჰქონდეთ ლამაზი ჩაცმულობა. რა თქმა უნდა, მისიე, ჩვენ ამაზე ვიზრუნეთ. შემოდით ჯარისკაცო. მისიე ბონაპარტ, საფრანგეთის არმიის ჭეშმარიტი ჯარისკაცის სახე. პაროლი პაროლი უთხარი. Galois brûlante, liberté toujours. როგორია ფორმა მოგწონთ? არაჩვეულებრივი ფორმა. არაჩვეულებრივი ფორმა, ოღონდ ცოტა აი ეს ქვევით ელასტიკი გიჭერს? მიჭერს. იცი რაკენი? თუ ესე გამოვალ მდგომარეობაში ხარ, კულისებში გადი, იქ ნანულის გურამის ფორმა აქვს. აი რეიტუზები როა, სპორტული რეიტუზები, თეთრზოლიანები, რომელთაც ნერვიულობს ხოლმე. აი ჩაიცვა, ამ სკეჩი არ ჭირდება და გათხოვებს მაგას. გათხოვებას და ჩაიცვიეთ თუ გინდა. მოგერგება, კარგად მოგივია. მე მაგალითად კარგად მაქვს. კარგი, ფიზიკურ მომზადებას გაჩვენებთ. მისიე. გთხოვთ? მანახეთ? Un, 2, 3, 1, 2, 3. 1 2 3 1 2 3 ბრასაკეთებ ჯარისკაცო. მე მიყურეთ. 1 2 3 კიდევ ერთხელ? რა არის ეს, კაცო? დადეთ იარაღი. მიყურეთ. 1 2 3 1 2 3 აჰა კენი გადავხედოთ 1 2 3 1 2 3 1 2 3 გავიგეთ